არის თუ არა რთული ქალისთვის აი ეს ხელობა, რომელსაც ახლა თქვენ უკვე ტრადიციულად თაობიდან თაობაზე გადმოვა. მე თაობა ვარ მე. ფილიგრანი ხო? ფილიგრანი მამაჩემით ლითონის მხატვრული დამუშავების ოსტატი, დამსახურებული ოსტატი იყო საქართველოსი, მისი არაერთი ნამუშევარია ანჩის ხატში, მაგალითად ანჩის ხატის ასლი საკურთხეველში, კიდია ბედის ბარძიმის ასლი. სამწუხაროდ აღარ არის და ვაგრძელებთ მე და ჩემი ძმა ამ საქმიანობას. დიდი ხანია უკვე 26 წელია რაც ამ საქმიანობით ვარ დაკავებული. ო ბავშვობიდან. ამ თვად ბავშვობიდან ვერ, მაგრამ ო, ნუ, კაცი პატარა ვარ, რომ კომპლიმენტიც იყო. და ფილიგრანი კონკრეტულად ეს აი ხა კადრშიც ჩანს, ეს არის ახალციხური ფილიგრანის სამუზეუმო, ეს არის ასლი, ერთ-ერთი კოპიოა. ეს განსხვავებულია თავის ტექნიკით, ქართული ფილიგრანი, ქართულია ახალციხურიც, მაგრამ განსხვავებულია ქართული ფილიგრანისგან. ამის აღდგენა შევეცადეთ და ეს პროექტი იყო გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმის პროექტი იყო, მე შევასრულე ასლები ახალციხური ფილიგრანის. ამ ფილიგრანში ქართულში ოღონდაც мама აკეთებდა ხოლმე ხანჯლებს, ხმლებს თავის დროზე. სახში არის მის ნიმუშები და მე გავაგზელე ჩემი ძმაც აგზელებს და მე უფრო ტიხრული მინანქარით, უფრო დიდი დოზით მაქვს. მა? ძმა ყველაფერს აკეთებს, აკეთებს. აი ამ ფილიგრანისთვის ესეთი მასალა შესაფერისი მაინც სირბილის თვალსაზრისით სუფთა ვერცხლია. ანუ ოქროთიც სუფთა, ოქროთიც გადასარევი გამოდის. ქონებაზე კიდია ყველაფერი, მაგრამ ვერცხლის სუფთა და ახალციხური ფილიგრანის თავისებურება, ეს არის ყველაზე წვრილი ძაფისგან იქსოვება, რაც საკმაოდ რთულია, მიჩრჩილვა ამისი და აქედან გამომდინარე ძალიან განსხვავებულია ეს ტექნიკა.